ზანიაში შევახსენოთ საზოგადოებას, რომ არსებობენ ქვეყანაში ოპოზიციურად მოაზროვნე ადამიანები. ასეთი განცხადება გააკეთეს საზოგადოებრივი მოძრაობა 19 აპრილის წევრებმა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. მათი თქმით, ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ქვეყანაში სხვადასხვა პრობლემებმა იჩინეს თავი, რის გამოც ისინი პროტესტის ნიშნად 19 აპრილს დაგეგმილ აქციას უერთდებიან. აღნიშნული საზოგადოების წევრები აცხადებენ, რომ ისინი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები არ არიან, თუმცა აღნიშნული პარტიის იდეოლოგიას რუსეთთან ურთიერთობის კუთხით იზიარებენ. საზოგადოება 19 აპრილი ოფიციალურად რეგისტრირებული არ არის. მხარდამჭერები კი სოციალური ქსელის Facebook-ის მეშვეობით გაერთიანდნენ. ჩვენს აქ ჩამოსვლას დაფინანსებულია ჩვენი სახსრებით და ჩვენი, ანუ ასე ვთქვათ, ამ აქციაზე შეერთების მიზანი არის ერთ-ერთი ის, რომ აი მე პირადად ჩემი მოსაზრება ასეთი, რომ ადამიანი, რომელიც საქართველოში გამოხატავს ამ ეტაპზე რაღაცა ოპოზიციურ აზრს და არის რაღაცა სიტყვაზე ამ მთავრობის მოწინააღმდეგე, მოიაზრება უკვე როგორც რაღაცა ნაციონალად, რაღაც უკვე ნაციონალური მოძრაობა. ანუ იცით როგორია იდეა, ანუ იდეა ემთხვევა და ამით იცით როგორი რაღაცა ჩვენ ზოგადად უერთდებით ამ აქციას, იმიტომ რომ ისაც დაგეგმილია ეს აქცია და გვინდა გამოჩნდეს, ანუ გამოჩნდეს ზოგადად ის, რომ ანუ საქართველოში არსებობს ოპოზიციურად მოძრაობა ადამიანები.